გამარჯობათ, მოგესალმებით Play Game და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს და სადაც გასწავლით თუ როგორ უნდა ჩავაგდოთ მაპი Minecraft-ში. დიახ, ეს ის ვიდეოა, რომელიც თქვენ ამ წამს გჭირდებათ და მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩავართოთ Minecraft Maps.com და ავირჩიოთ ჩვენი სასურველი მაპის კატეგორია და მაპი. შემდეგ დავაჭერთ download maps, როდესაც ყველაფერს ავირჩევთ და აი ეგ გვიჩვენებს რომელი ვერსიის Minecraft-ის ვერსიისაა მაპი. ნუ ამას თქვენ თვითონაც მიხვდებოდით, ცოტა ინგლისური ეცოდინებათ ყველას. შემდეგ დავაჭერთ გადმოწერას და როდესაც მაპს გადმოიწერს, ვიდეო გაგრძელდება. ეხლა კი დაპაუზდებ. ესე იგი გადმოიწერა მაპი და ახლა კი როგორ ჩავაგდოთ Minecraft-ის ფოლდერში ეს მაპი. პირველ რიგში Minecraft-ი გავთიშოთ, თუ ჩართული გვაქვს და ესე ჩვენი მაპი. ეხლა ჩავართოთ app data Minecraft saves და ჩავაგდოთ ეს მაპი ესე. ნუ აქამდე ჩაგდებული მქონდა ეს მაპი მე და ახლა წარწერა იმიტომ იმართნა, მაგრამ არა უშავს. ახლა გამოვთოთ ყველაფერი და ჩავთოთ Minecraft-ი, რომ დარწმუნდეთ, რომ ეს ყველაფერი 100% მუშაა. ესე იგი, ამ მაპს სჭირდებოდა ზუსტად 1.11 ვერსია და ახლა მნიშვნელობა არ აქვს 1.11 ვერსიის, მაგალითად ორჯერ შეახვალთ თუ რითი შეხვალთ, მთავარია იყოს სწორი ვერსია, მაგალითად მე შევალ ეხლა რილეისით, 1.11 რილეისით, სანამ ჩართავს მაპს Minecraft-ს, მანამდე დავაპაუზებთ ვიდეოს და აი ჩართო ჩვენი Minecraft-ი. ეხლა შევდივართ და ვეძებთ ჩვენ ჩაწერილ maps და აი ისეც წეღან ეწერა რომ 1.11 ვერსია სჭირდებოდა, მაგრამ როგორც ჩანს აქ რაღაც შეცდომა იყო და ნუ როდესაც ჩავრთავ ეხლა 1.11.2-ს, მაშინვე დაგიბრუნდებით. მეგობრებო, როგორც თქვი დავბრუნდი და ნუ როგორც წეღან თქვი, ალბათ რაღაც შეცდომა იყო, იმიტომ რომ იქ გადმოწერის დროს ეწერა 1.11 ვერსიის რომ იყო მაპი, მაგრამ აქ გვაჩვენებს რომ აუცილებლად 1.11.2 ვერსიით უნდა შევიდეთ. და მოდით შევიდეთ. ესე ჩვენი მაპი. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და მე კი დღეს ამით დაგემშვიდობებით. ნახვამდის, თქვენთან იყო Play Gamer.